მოგესალმებით. Პარასკევს წინასწარი პატიმრობა მიუსაჯეს, დღეს კი უკვე გარეთ არიან. Რამდენიმე წუთში პირველ წყარო აქ ამ სტუდიაში თავად მოყვება რა მოხდა და როგორ მოხდა. Როგორ აღიარებინ ეს დაჭერი რეპერებს მუხლი, რომელიც სამუდამო პატიმრობას ითვალისწინებდა ან მინიმუმ 20 წელს. Ვინ და რა სახის ზეწოლა განახორციელა მათზე? Რა სახის ძალადობას ჰქონდა ადგილი ამ აღიარების მოსაპოვებლად და დასახელდება თუ არა კონკრეტული გვარები აქ ამ სტუდიაში? Ზუსტად 5 წუთში. Დიდი ოდენობით ნარკოტიკების შეძენის ფაქტზე დაკავებული მუსიკოსების საქმემ იმდენად ბევრი კითხვა გააჩინა, რომ ქუჩაში ათასობით ახალგაზრდა გამოიყვანა. Პოლიციის გაშარჟებისთვის ჯერ დაპატიმრებული და შემდეგ გათავისუფლებული რეპერები. Რას ნიშნავს ის ფაქტი, რომ მათ სისხლში არ აღმოაჩნდათ ნარკოტიკის კვალი საერთოდ, არც ძველი, არც ახალი? Ორად გაყოფილი პოზიციები სახელისუფლებო გუნდში უნდა დადგეს თუ არა შინაგან საქმეთა მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი. Прокуратурам უკვე დაკითხა პოლიციელები. Esa reacția რომელსაც ყოველ სამშაბათს და პარასკევს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. Გვიყურებს ტევე პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი და ამ წუთებში პირდაპირ ეთერი გვაქვს Facebook-ზე. Და აქვე ჩვენი ინტერაქტივი. Თუ რეპერებისთვის ნარკოტიკების ჩადების ფაქტი დადასტურდება, ვისი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს? Მხოლოდ რიგითი პოლიციელების, თუ მათთან ერთად მინისტრისაც? ჩაერთეთ ინტერაქტივში, რომელსაც უზრუნველყოფს კომპანია Global Cell. ერთ-ერთი პირველი, ვინც ნარკოტიკების ჩადებაზე ალაპარაკდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის ყოფილი უფროსი თენგიზ გუნავა გახლდათ. გუნავა 2012 წლის 16 ნოემბერს დააკავეს. მას ბრალი იარაღის და ნარკოტიკების უკანონო შეძენა შენახვაში წაუყენეს, თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ გუნავას დანაშაული არ ჩაუდენია. ყოველ შემთხვევაში ის ამბრალდებით არ დასჯილა და უფრო მეტიც, მის საქმეზე კრიმინალური პოლიციის 5 თანამშრომელი სამსახურიდან გაათავისუფლეს. ნარკოტიკების ჩადებას აპროტესტებს პრეზიდენტის ოჯახიც. მარგოლაშვილის ქალიშვილი უშუალოდ მონაწილეობდა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან გამართულ საპროტესტო აქციებში. რამდენიმე დღის წინ სამართალდამცველებმა პრეზიდენტის სიძის მინია გოგოჭურის მეგობარი თორნიკე კაჭარავაც დააკავეს, ასევე ნარკოტიკების ბრალდებით და ასევე 260 მუხლით. მანამდე იგივე ბრალდებით გოგოჭურის კიდევ ერთი მეგობარი მიხეილ თათრიშვილიც დააპატიმრეს. არც ერთი მათგანი ბრალს არ აღიარებს და ირწმუნება, რომ მათ ნარკოტიკები ჩაუდეს. Კიდევ ერთი ფაქტი უკვე ჟურნალისტ ელისო კილაძეს უკავშირდება, რომლის ვაჟი დავით ხარშილაძე 14 მარტს დააკავეს. მას ასევე ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით უკვე წარდგენილი აქვს, რაც ნარკოტიკული საშუალების შეძენას, შენახვას, დამზადებას, გადაგზავნას და გასაღებას გულისხმობს. ელისო კილაძე შვილის დაკავებას მის ჟურნალისტურ საქმიანობას უკავშირებს. მისივე თქმით, მის შვილს გაურკვეველი ნივთიერება ჩხრეკისას ჩაუდეს. ნარკოტიკების ჩადების გარდა ბოლო პერიოდში გახშირდა საუბრები პოლიციის მიერ დაკავებული პირების მიმართ გამოვლენილი ძალადობის შესახებ. მაგალითად, მოქალაქე დავით გამხუაშვილი პოლიციას არაადამიანურ მოპყრობაში, ცემასა და სექსუალური ძალადობის მცდელობაში ადანაშაულებს. საქმეში უკვე ჩაერთო სახალხო დამცველიც და პროკურატურაც. 7 ივნის თბილისის საქალაქო სასამართლოში ბრალდებულმა გამხუაშვილმა განაცხადა, რომ ის ჯერ ყოფილმა სპეცრაზმელმა გლდანის სასაფლაოზე ცემა, შემდეგ კი მასზე ძალადობა თბილისის პოლიციის სამართლოს მეათე განყოფილებაში განახორციელეს. ადვოკატის თქმით, დაკავებულს გაუპატიურებით ემუქრებოდნენ. ცემაში დაახლოებით 8 სამართალდამცველი მონაწილეობდა. ის პოლიციელი კი, რომელსაც ახალგაზრდა მამაკაცის თვითმკვლელობამდე მიყვანაში ადანაშაულებდნენ, გასულ კვირას სასამართლომ გაამართლა. 22 წლის დემურ სტურუამ სიცოცხლე თვითმკვლელობით გასული წლის 7 აგვისტოს დაასრულა. სტურუამ სუიციდამდე წერილი დაწერა, რომელშიც საკუთარი გადაწყვეტილების მიზეზები განმარტა. ის წერდა, რომ ადგილობრივი პოლიციელი გოდერძი თევზაძე სამართალდამცველებთან თანამშრომლობას აიძულებდა. დემურ სტურუას თქმით, მას პოლიციელი იმის შესახებ სთხოვდა ინფორმაციის მიწოდებას, თუ ვის სად ჰქონდა დათესილი მარიხუანა. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მოკვლით ემუქრებოდნენ. ასეთი მტკიცებულებების მიუხედავად გასულ კვირას გოდერძი თევზაძე სასამართლომ უდანაშაულოდ სცნო და დარბაზიდან გაათავისუფლა. რამდენიმე წუთში რეპერების სკანდალის პირველ წყარო შემოვა აქ სტუდიაში. ასევე ხელისუფლება, ოპოზიცია, სამოქალაქო საზოგადოება. ჩვენ გვაქვს უფლება, გქონდეს ჩვენი რეაქცია. მაიკი თავისუფალია! I'm sick of watching all the whack people blowing up when they need to go and duck and blow up the
ეს არის სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა, თუმცა თუ განაშაულები და მადლობა საზოგადოებას გვერდში მომეთ. ცხრაიმი შინაგან საქმეთა სამინისტრო გვიმტკიცებდა, რომ მათ დიდი ოდენობით ნარკოტიკი აღმოუჩინეს. დღეს კი უკვე გარეთ არიან. სულ ახალი კეთები და თესლი შავი ზედა და ხეული გისების სიხშარეში.